და რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კიდევ 10 კანდიდატი. ვინ გახდა ამჟამად ბიძინა ივანიშვილის რჩეული? ამას თამთა ჯანაძისთან შევიტყობთ. ეს ახლა პირდაპირ ეთერში ესაუბრებს თამთა მოგესალმებით. დიახ, კოალიცია ქართული ოცნების 12 მაჟორიტარის ვინაობა უკვე ცნობილია. ისინი ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა პირადად წარადგინა. ესენი არიან გურჯაანში მანანა ბერიკაშვილი, თელავი გელა სამხარაული, ლენტეხი გია გაზდელიანი, აბაშა ირაკლი სუბულუა, სენაკი გურა მოდიშარია, ფოთი ეკაბესელია, ბათუმში მურმან დუმბაძე, ქედაში დავით ანანიძე, ასევე ქობულეთში იქნება ფატი ხალვაში, შუახევში შოთა ზოიძე, ხელვაჩაურში როსტომ ხალვაში, ხულოში კი ზია საგინაძე. ივანიშვილის განცხადებით მაჟორიტარების შერჩევა მოხდა მათი სუფთა წარსულის და პროფესიონალიზმის მიხედვით. დაიწყოთ კახეთით. დაიწყოთ კახეთით. მანანა ბერიკაშვილი, გაბატონი მანანა ბერიკაშვილი, ახალთ გურჯაანის მაჟორიტარების კანდიდატი. ხელოვნების მეცნიერებათა დოქტორი გახლავთ, გაბატონი მანანა, პროფესორი, რეჟისორი. გელა სამხარაული გახლავთ, თელავის მაჟორიტარობის კანდიდატი. ირაკლი საბულუა, ახალგაზრდა, მოგზაურობთ. აბაშა სკვიდრი გახლავთ, შენებელი ინჟინერია პროფესიით, ბიზნესმენი გახლავთ. მაგიცი გულა მოდიშარია და შემილია საათობით ვისაუბრო, ეს არის საოცარი პიროვნება. მწერალი, დრამატურგი, საზოგადო მოღვაწე, მრავალი სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, ქართულ აფხაზური მოლაპარაკებების მონაწილე, სენაკის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. გალბატონი ეკაბესელია, ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. კარგად იცნობთ ეკას, იურისტი, ყველასათვის კარგად ცნობილი ადვოკატი, უფლებადამცველი. თავად მაჟორიტარობის კანდიდატები აცხადებენ, რომ ისინი მზად არიან ამ პასუხისმგებლობის ასახებად და რამდენიმე დღეში გადანაწილდებიან იმ რეგიონებში, სადაც იქნება მათი კანდიდატურა დასახელებული. მივდივარ გურჯაანში, იმიტომ რომ ეს არის ხარე, სადაც გაიზარდა მამაჩემი და რაღაც ვალის დაბრუნების მომენტიც არსებობს. მივდივარ იმიტომ რომ სამწუხაროდ მხოლოდ ეს ბოლო თვეებია, მე შევეხე ადამიანებს, შეხება რასაც ქვია, რაღაც კარგად და კომფორტულად ცხოვრობდი როგორც ჩანს. და ძალიან ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახდა და პრიორიტეტული თითეული ადამიანის კეთილდღეობა. კოალიცია მაჟორიტარების დარჩენილი ნაწილის დასახელებას ხუთ შაბათს გეგმოს. გარდა ამისა ცნობილი ხდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როდის გამართება ქართული ოცნების მორიგი აქცია. ეს იქნება 5 აგვისტოს ქალაქ ბათუმში. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძესა.